მე ვარ ანანა მუთიძე, 10 წლის სწავლობ მე-8 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ცეკვა. ცეკვას დავდივარ დაახლოებით 2 წელი. საერთოდ დედამ შემოყვანა, იმიტომ რომ ანუ ცეკვა მიყვარდა და მუდოდა რა უფრო კარგად მისწავლა. რთული იყო, იმიტომ რომ მართლა ძალიან სწრაფად დაკეთებდნენ მოძრაობებს და რაღაცებს და მაგის ამ მოძრაობების ათვისება საკმაოდ გამიჭირდა. მაგრამ ამითვის ორჯერ გამოვედი კონცერტზე. საერთოდ ვისთან ერთადაც ცეკვავდი, ისინიც პირველად გამოდიოდნენ კონცერტზე და ყოველას ერთნაირი ემოცია ჰქონდა ერთი სიტყვით. საკმაოდ კარგი და სასიამოვნო იყო. მაშინ ანუ პანდემიაც იყო, ასე რომ ანუ ისინი შემოუშვენ, ანუ ბილეთები დაგვირიგეს და ჩვენი მშობლები შემოუშვენ. და ანუ დანარჩენი ვერ შემოვიდნენ. კონცერტი ცოტა დამშვიდებულები ვიყავით, იმიტომ რომ გამოცდილი ქონდა უკვე. მაგრამ მაინც ძალიან გვეხაროდა. ანუ ასე მოხდა, რომ როცა შევედი, ბავშვებს უკვე ფორმა შეკერილი ჰქონდათ და უკვე უნდა წასულიყვნენ, მაგ გასულიყვნენ ფურსად, მაგრამ პანდემია რო დაფიქსირდა, კონცერტზე ვეღარ გავიდნენ და ამის შედეგად ჩემეც მომიწია გასვლა კონცერტზე, მაგრამ ფორმა შეკერილი არ მომიწია, იმიტომ რომ ანუ ჩემი ზომა ქონდათ უკვე. სოლოზე ახარო სწავლობ ცეკვას იმაში ვარ. აჭარულ სწავლობ და მართლა ძალიან ამიხადება აჭარულზე თუ გავალ კონცერტზე და საერთოდ ჩემს აყვარელ ცეკვა რომელიც კარგად მაქვს ათვისებული თიულურია. თან თიულურით დავიწყე ცეკვა. მიყვარს ცეკვა და მთელი სერიოზულობით ვაკიდები. და მე მოცეკვა გამოვედი. თუ მოცეკვავე არ გამოვედი, გული არ დამწყდება რადგან ნუ მეტესად არ მგონია რომ გამოვიდე და თანაც ჩემი ხასიათი ისეთი ცვალებადია, შეიძლება რომ გავიზარდე მოცეკვაზე გამოსვლა საერთოდ არც კი ვიფიქრო. იმიტომ რომ ზოგჯერ ის მათ მაგალითად ექიმად გამოსვლა მიდოდა ზოგჯერ. ზოგჯერ მიდოდა რომ მათემატიკოსად გამოსულიყავ, მაგრამ ხასიათები შემეცვალა. ამ წელს აქტიურად ვფიქრობ ცეკვაზე. ჩემი ჰობი არის ლექსების სწავლა და ჩემი საყვარელი პოეტი არის ზურაბ გორგილაძე, ხოლო ჩემი საყვარელი ლექსი ჩამქრალი სათლები. ფონდო ლექსებს შორისაც არის განსხვავება, ზოგი საინტერესოა, ზოგი რაღაცნაირად რაღაცნაირია, რო წაიკითხავ თითქოს და შეგეძრაო და რაღაც ლექსი განსხვავებულია, მაგრამ ახლა ну ისეთი ლექსებიც არსებობს, რომელიც არ დაგაინტერესებს რაღაცნაირად და მე უმეტესად რომელიც არ დამაინტერესებს, ვიცი რომ არ დამაინტერესებს და თავს ვანებებ და რომელიც დამაინტერესებს, ძალიან ადვილად ვსწავლობ. თანამედროვე პოეზიაც კარგია, მაგრამ კლასიკურ პოეზიას ჩემი აზრით ვერ შეედრება. ჩემი სკოლა მომწონს, იმიტომ რომ საკმაოდ მოსიყვარულე მასწავლებლები წავს. ასალები თემათ თბილი მყავს, რომლებიც ძალიან მიყვარს. ჩემი საყვარელი საგანი არის მათემატიკა, ხოლო გამორჩეულად არც ერთი მასწავლებელი არ მიყვარს, რადგან ყველა ერთი მიზანისთვის გვასწავლის, რომ კარგად აგვზარდონ და ჩვენთვის ყველაფერი სიკეთით უნდათ, რა სასიკეთოთ. ესე რომ გამორჩეული მასწავლებელი არ მყავს. მე რომ მასწავლებელი ვიყო, სიამოვნებით ვიქნებოდი მათემატიკის მასწავლებელი. მე რო საჯარო სკოლა, იმიტომ მომწონს, რომ საყვარელი კლასელები და მასწავლებლები მყავს, შეიძლება დირექტორი ცოტათი მკაცრია, მაგრამ ამას ჩვენ სასიკეთოდ აკეთებს. თავისუფალ დროს ჩემ მეგობრებთან ერთად ვთამაშობ, ხოლო როცა სახლში მოვდივარ, ჩემ პატარა დას ვთამაშობ. მეორე ფული რომ მქონდეს, შეერ ხალხს დავაპურებდი და ჩემი ახლობლების და ნათესავების სრულებს ავასრულებ. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ერთ-ერთ ჩემ საყვარელ სერიალში მემკვიდრეობაში ვიცხოვრობ. მიყვარს ფილმების ყურება და სხვებს ვურჩევდი უყურონ ნარნიის ქრონიკებს და კარების ზღვის მეგობრებს. თავგადაკრული მკითხველი არ ვარ, მაგრამ კითხვა მიყვარს. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მოთხრობა არის პატარა მაწანწალა და იმიტომ მიყვარს, რომ ძალიან საინტერესოა. ერთი ბიჭი არის, რომელიც გახდება ქურდი, მაგრამ მიხვდება, რომ ქურდობა არ არის კარგი საქციელი და ეცდება, რომ თავის სწორ გზას დაადგეს. და დაადგება კიდე. სიამოვნებით ვიმოგზაურებდი ინგლისში, რადგან ინგლისური ენაც მომწონს და ვფიქრობ, რომ ინგლისი ძალიან კარგი ქვეყანაა. დრაში მოგზაურობის წინააღმდეგი ვარ. საქართველო მიყვარს იმიტომ, რომ გამორჩეული ბუნება და ისტორია აქვს. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ რჩეული თაობის არქივი.